სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა თბილისის საქალაქო სასამართლოს კახი გალაძის 17 მილიონი ლარი დაჯარიმებასა და უძრამოძრავი ქონების დაყადაღების მოთხოვნით მიმართა სასამართლომ აუდიტის სამსახურისგან. შესაბამისი მიმართვა გუშინ გვიან ღამით მიიღო. პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს 15 საათსა და 30 წუთზე გაიმართა. საქმეს მოსამართლე კობა გოცრიძე განიხილავს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კალაძის დაჯარიმებას და მისი ქონების დაყადაღების თაობაზე სახელმწიფო აუდიტის გადაწყვეტილებას უკანონობად აფასებს და აცხადებს, რომ კანონმდებლობა აუდიტის სამსახურს შესაბამის უფლებამოსილებას არ აძლევს. ამ საკითხთან დაკავშირებით ახალგაზრდა იურისტები დღეს ბრიფინგს გამართავენ.